2024 წლის 6 თვის მონაცემებით ყაზახეთი საქართველოსთვის მეორე უმსხვილესი საექსპორტო ბაზარია და მასზე მთლიანი ექსპორტის 12.4% მოდის. იანვარ-ივნისში ყაზახეთში ექსპორტი წლიურად 17.9% გაიზარდა და $394.3 მილიონი შეადგინა. აქედან $304.3 მილიონი მსუბუქ ავტომობილებზე მოდის. სწორედ ავტომობილების მზარდი რეექსპორტი განაპირობებს ცენტრალური აზიის ქვეყნების მოწინავე პოზიციას ექსპორტის სტატისტიკაში. ამასთან ყაზახეთში ერთ-ერთი ძირითადი საექსპორტო საქონელი მინერალური და მტკნარი წყლებია. ყირგიზეთსა და ყაზახეთს ჯამურად საქართველოს მთლიან ექსპორტში 88.3%-იანი წილი უკავია. საქსტატის მონაცემებით იანვარ-ივნისში ყირგიზეთში ექსპორტი 61.2%-ით გაიზარდა და $453.400 მილიონი შეადგინა. ამ შემთხვევაში უდიდესი ნაწილი $414.600 მილიონი მსუბუქი ავტომობილებია. უზბეკეთი კი მეათე საექსპორტო პარტნიორია, სადაც ექსპორტი 12.7%-ით $50.9 მილიონი გაიზარდა. რაც შეეხება ყაზახეთიდან იმპორტს, მაჩვენებელი ექსპორტს ბევრად ჩამორჩება. 6 თვეში $29.1 მილიონი შეადგინა, რაც 48.6%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. გვენი ბეჭდების ქართულმა ბრენდმა ქნიქმა ოქროს და ვერცხლის ბეჭდის ახალი ვერსია გამოუშვა. ფართოვდება სარეალიზაციო ბაზრებით და როგორც ქნიქის დამფუძნებელი კობა ცერცვაძე BMG-თან აცხადებს, წლის ბოლომდე საქართველოში დამზადებული ჭკვიანი ბეჭდები უკვე ქუეითის და არაბთა გაერთიანებული საამიროების ბაზარზეც გაიყიდება. ქნიქი გლობალურ ბაზარზე 2019 წლიდან აქტიურად ოპერირებს და მისი სარეალიზაციო ბაზრების ჩამონათვალში 20-ზე მეტი ქვეყანაა. ქნიქის სახელს უკავშირდება Tesla Key Ring-ის შექმნა, რომელიც Tesla-ს ავტომობილის გასაღების ფუნქციას ასრულებს, ასევე payment ring-ი, რომელიც ბეჭდით უკონტაქტო გადახდის საშუალებას იძლევა და მზადდება ვერცხლის, ოქროს, კერამიკისა და ბუნებრივი ხის მასალებისგან. ქნიქის საქმიანობასთან და გეგმებთან დაკავშირებით BMG-ს კითხვებს მისმა დამფუძნებელმა კობა ცერცვაძემ უპასუხა. სათამაშოების სერტიფიცირება ძვირი სიამოვნებაა. ამის შესახებ BMG-თან ხის სათამაშოების წარმოებელი საწარმო ცაცია ოსტატის დამფუძნებელმა შოთა შანშიაშვილმა განაცხადა. საქმე ის არის, რომ წლის დასაწყისში კომპანიამ სააგენტოს აწარმოეს საქართველოში ორგანიზებითა და USAID-ის ეკონომიკური უსაფრთხოების პროგრამის მხარდაჭერით სათამაშოების უმსხვილეს საერთაშორისო გამოფენაში. Spiel Warren Mess 2024-ში მიიღო მონაწილეობა, სადაც სამ ევროპულ კომპანიასთან კონტაქტი დაამყარა და მოლაპარაკებები დაკონტრაქტებამდე იყო მისული, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ კომპანია ამ დრომდე ხის სათამაშოების საწარმოებლად საჭირო სერტიფიცირებას არ ფლობს, შეთანხმება დროებით დაპაუზდა. შანშიაშვილის ინფორმაციით, კომპანიებთან საქმიანი კომუნიკაციის დაპაუზების მიუხედავად მათთან პერიოდული კომუნიკაცია მაინც აქვთ. მისივე თქმით, ისინი ცაცია ოსტატის სერტიფიცირებას ელოდებიან, ამასთან კომპანია კოლექციის მუშაობის პროცესშია და რებრენდინგს ახორციელებს. ახალი სასწავლო წლიდან კერძო ბაღებში სწავლის ღირებულება გაიზრდება. ამის შესახებ კერძო საბავშვო ბაღების ასოციაციამ ნათის აღმასრულებელმა დირექტორმა გიგი სისვაძემ საქმენი დილის ეთერში ისაუბრა. მისი თქმით, მიზეზი ახალი სტანდარტების დაცვისთვის საჭირო პროცედურების გავლა, რაც კერძო სექტორის ხარჯებს ზრდის. სისვაძემ განსაკუთრებული საჭიროების მქონე ბავშვებთან მიმართებით არსებულ გამოწვევებზე გაამახვილა ყურადღება და აღნიშნა, რომ კერძო ბაღებს შესაბამისი კვალიფიკაციის კადრების შოვნა უჭირთ. დუბაიში მდებარე ქართული რესტორნის ქართული თანადამფუძნებელი მარიამ შევარდნაძე BMG-თან უცხო ქვეყანაში ოპერირების პერიოდს აფასებს. მისი თქმით, პირველი ვეთხიდან მომხმარებლის დიდი ყურადღება დაიმსახურეს და უკვე არაერთი ლოიალური მომხმარებელი წყავს. აღსანიშნავია, რომ რესტორანი 6 თვეა, რაც დუბაის ბაზარზე გამოჩნდა და დუბაის ცენტრში, დაუნთაუნ მდებარეობს. მომხმარებელს შესაძლებლობა აქვს ქართული სახლური გემოები დააგემოვნოს. შევარდნაძის ცნობით, რესტორნის პოპულარიზაციისა და მისი განვითარებისთვის აქტიურად მუშაობდნენ მარკეტინგული კამპანიებისა და ღონისძიებების გამართვაზე. ამას რამდენჯერმე გახდნენ ადგილობრივი ტელევიზიისა და რადიო სტუმრებიც. რაც შეეხება ზაფხულს დუბაიში, მისი თქმით, მიუხედავად იმისა, რომ ამ პერიოდში დუბაი ტურისტებისგან დაცლილია, რეზიდენტებისგან ერთგული მომხმარებლები მაინც აქტიურად სტუმრობენ. რესტორანი მთელი ზაფხულის განმავლობაში სხვადასხვა აქტივობებს გეგმავს. კერძოდ, სტუმრებს შეიძლება მოიგონ 5-დღიანი მოგზაურობა საქართველოში.